ნეტა დედა მოსწრებოდა ამ ყველაფერს. აი დედა რომ მოსწრებოდა, ან მამა მაინც, მამა ცოტა მოგვიანებით გარდაიცვალა ვიდრე დედა, ძალიან კაი იქნებოდა რა, იმიტომ რომ არ ვიყავით მაინდა-მაინც მსუბუქი ბავშვები მე და ჩემი ძმა. სკოლის ასაკში და სულ უნდოდა რომ გოგო ყოლოდა შვილი, სულ გვეუბნებოდა მაგრამ სულ გოგო მაინც ყავდეს ერთი. ხო, არა, ძალიან მინდოდა აი დედა რომ მოსწრებოდა, იმიტომ რომ თვითონაც ისე უნდოდა, მართლა უნდოდა გოგო შვილი, რომ აი რომ იცოდა რომ ცოცხალი იყო კიდე ხო? ხო. ამიტომ ყველამ უნდა იცოდეს იმას. მაგიტომ მოვედი, აი ხა აბა აი რატომ მოხვედი? აი მაგიტომ მოვედი. ცალსახად მოვედი მაგიტომ, რომ ჩემ ძმასა და ჩემ დასაც რო უთხარი რომ უნდა წავიდეთ ხო გადაცემაში, აი როცა შევხვდით. სამივეს რეაქცია ეგ იყო რა. აი თითქოს ერთხმად ვთქვით, რომ ხო უნდა წახვიდე, იმიტომ რომ ხალხს მივცეთ იმედი, რომ არ არის ყველა 47 წლის მერე ვიპოვე და არ არის ყველაფერი დაკარგული რა და მაგიტომ მოვედი ზუსტად, რომ მინდა რომ ხალხმა გაიგოს ეს, რომ ანუ აი შეიძლება 50 წლის მერე იპოვო შენი დედმამიშვილი.